ჯანის მუნიციპალიტეტის მერია 7 ადამიანის ხელშეკრულებით დასაქმებას გეგმავს. თანამშრომლების მიღება ზედამხედველობის, ადმინისტრაციულ, ჯანმრთელობის, დაცვისა და სოციალურ საკითხთა სამსახურებში სურთ. ამის შესახებ საკრებულოზე იმსჯელეს. ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს დეპუტატებმა საკითხს მხარი არ დაუჭირეს. მათი აზრით მერია თანამშრომლების მიღებას წინასაარჩევნოდ გეგმავს. წინასწარი ინფორმაციით გურჯაანის მერიამ 7 თანამშრომლის ხელფასისთვის ბიუჯეტიდან დამატებით 40000 ლარი უნდა გამოყოს. გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიაში შექმნილია ბავშვთა დაცვის ჯგუფი. მინარიდან მერიაში სასტაჟო მუშკით არ არის გათვალისწინებული სოციალური მუშაკის და ფსიქოლოგის საშტატო ერთეული. მიზანშეწონილად მიგვაჩვენია შრომითი ხელშეკრულებით დასაქმებულ პირთა რაოდენობას დაემატოს 3 ერთეული შრომითი ხელშეკრულებით დასაქმებული პოზიცია. ამასთან გურჯაანის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე დასუსტებების მოსაკრებების ადმინისტრაციების ეფექტური მართვისათვის, კერძოდ ფიზიკური და იურიდიული პირებიდან მოსაკრებების თანხის ამოღების, მათთან კონსულტაციების გაწევისა და კონცენტრის მომსახურებისათვის, მერიის ზედამხედველობის სამსახურის ადგილობრივი მოსაკრებების ადმინისტრაციულისა და ადმინისტრაციული სამართალდაღოების განყოფილებას ესაჭიროება 1 ერთეული შრომითი ხელშეკრულებით დასაქმებული პოზიცია. მოგახსენებათ, რომ ადმინისტრაციულ ერთეულებში მერიის წარმომადგენელსა და სპეციალისტებს ადმინისტრაციული ხელშეკრულების განსაზღვრული ფუნქციების გარდა უწევთ დელეგირებული უფლებამოსილების ფარგლებში ადმინისტრაციული აქტის ცნობის გამოსაცემად საჭირო ყველა ინფორმაციის მოძიება, რისთვისაც უწევთ გადაადგილება სავარგულებში გურჯაანის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე კი სეზონური მოსავლის აღების პერიოდში დიდ სოფლებში სამაციურე მეურნეობებში უცხოეთ ნახდება სატვირთო მანქანების შემოსვლა. შესაბამისად, საჭიროა მანქანის მონაცემების, მძღოლების შესახებ ინფორმაციების აღრიცხვა სხვა და სხვა სახის ტექნიკური სამუშაოს შესრულება, რაც საკმაოდ მოცულობითია. დროებით ამოცანათა შესასრულებლად ადმინისტრაციული სამსახურის მერის წარმომადგენლებთან ურთიერთობის კოორდინაციის განყოფილებას ესაჭიროება 3 ერთეული შრომის ხელშეკრულებით დასაქმებული პოზიცია. ორგანულ კანონში წერია, რომ 5%-იანი ზღვარი უნდა იყოს დასაქმებულების და ამ ზღვარს უკვე გადაცდენილები არიან და ამისი გიდამატებიან კიდე 7-ს, ეს მეორე. და მესამე, რასაც მოусმინეთ, იყო აბსოლუტურად აბსურდული, რომ თურმე აზერბაიჯანიდან ან სომხეთიდან რომ შემოვა ტრაილერი, რომელმაც აქ ვაშინგტონმა უნდა იყიდოს დაპირტოს და წაიღოს, გურჯაანის მერის წარმომადგენელი თუ არ დაესრო ამ პროცესს, ისე არაფერი არ გამოათურმე და აქამდე როგორ ხდებოდა, ეგაც სხვა არ იცის. თავარი რაც არის, თავარი არის ის, რომ ახლა თვითმმართველობის არჩევნები გარს მოადგათ, იციან რომ არა აქვს კაი მდგომარეობა ქართულო ცნებას და აქედან გამომდინარე ბევრი ადამიანს დასაქმებენ, რაც შეიძლება ბევრი ადამიანს დასაქმებენ მერიაშიც, რაც შეიძლება ბევრი ადამიანს დასაქმებენ საკრებულოშიც, აიპებშიც, რომ რამენაირად იქნებ რაღაც მაჩვენებელზე გავინენ არჩევნებზე და თავიანთ თქვით არჩევნები მოიგონ. შეიძლება ადგილობრივი ბიუჯეტის 9-ზე მეტი სახელფასო ლევით შემიდეს, ახლა კიდევ შტატების გაზრდა და რამაც 40000 ლარი კიდევ დამატებით უნდა წაიღოს ადგილობრივი ბიუჯეტიდან, ჩვენთვის კატეგორიად მიუღებელია. ეს ყველაფერი ემსახურება ქართული ოცნების პოლიტიკურ მიზნებს. თვითმმართველობის მოგეხსენოთ, რომ თვითმმართველობის არჩევნები მოახლოებულია და შტატების გაზრდაც განპირობებული არის და არჩევნებთან დაკავშირებით.